Google აღარ აგზავნის ხალხს web გვერდებზე. ის მათ აანაცვლებს. ის რაც ძიების სისტემას გავს, სულ უფრო მეტად იქცევა მანქანად, რომელიც ინტერნეტს შენთვის კითხულობს, ტრაფიკს თავისთან იტოვებს და ოვებს და ორიგინალი შემქმნელები არაფერს იღებენ. ღია web სივრცე პირველად თავის ისტორიაში მცირდება. საძიებო ტრაფიკი შემაშფოთებელი სისწრაფით ქრება. ეს ხარვეზი არ არის. Google ინტერნეტში შესასვლელი კარიბჭიდან დახურულ ციკლად პასუხების მანქანად გარდაიქმნება. მანქანად, რომელიც შეიძლება სწორედ იმ ვებსაიტებს აშიმშილებდეს, რომლებზეც თავად არის დამოკიდებული. და შედეგები შემაძწუნებელია. პირველი თავი, მოჩვენებათა ქალაქი. Google-ის საძიებო სისტემა უბრალოდ ცარიელი აღარ გვეჩვენება. ის მართლა ცარიელია. ინტერნეტი, როგორც ჩვენ ვიცნოდით, კვდება. ექსპერტები პროგნოზირებენ, რომ საძიებო მოცულობა 25%-ით შემცირდება. ადამიანები ტოვებენ საძიებო ველს და გადადიან ჩატბოტებსა და ხელოვნური ინტელექტის დამხმარეებზე. ნებისმიერ სხვა ბიზნესში ამას კრიზისს უწოდებდნენ, მაგრამ ეს მხოლოდ ამბის ნაწილია. ანალიტიკოსმა Rand Fishkinმა ათასობით მომხმარებლის რეალური ბრაუზერის მონაცემები გამოიკვლია. მან აღმოაჩინა, რომ აშშ-ში Google-ის საძიებო მოთხოვნების 58.9% ახლა 0 კლიკზე სრულდება. ადამიანები კითხულობენ პასუხს და გვერდს საერთოდ არ ხსნიან. ევროპაში ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალია, 59.7%. ყოველი 1000 საძიებო მოთხოვნიდან, რომელსაც ამერიკელები აკრეფენ, მხოლოდ დაახლოებით 360 აღწევს გარე ვებგვერდზე. დანარჩენი რჩება Google-ის ეკოსისტემაში. დაახლოებით 30% გადადის თავად Google-ის საიტებზე, როგორიცაა YouTube და Maps. დედამიწაზე ყველაზე ხშირად გამოყენებული ინფორმაციის წყარო ახლა უმეტესობას არსად აგზავნის. ის ჩიხად იქცა. მწერალი ნილაი პატელი ამას Google Zero-ს უწოდებს და ეს ის მომენტია, როცა საიტის Google-დან მიღებული ტრაფიკი თითქმის ნულამდე ეცემა. წლების განმავლობაში ეს მხოლოდ შიში იყო. ეხლა კი ეს ჩვეულებრივი რამაა. ამ რიცხვების უკან რეალური ადამიანებით განან და სწორედ ისინი გზნობენ შედეგებს. ერთ-ერთი მათგანი House Fresh-ია, პატარა ბრიტანული მიმოხილვების საიტი, რომელსაც დენი ეშტონი მართავს. მან შეიძინა ჰაერის გამწმენდები და თითოეული მათგანი ეფექტურობასა მასა და მოხმარების ხარჯზე შეამოწმა. შემდეგ მან კითხველებს უთხრა, რომელი მათგანი იყო უბრალოდ აფიორა. რამდენიმე თვის განმავლობაში მისი გვერდი საუკეთესო ბიუჯეტური ჰაერის გამწმენდების სიაში ერთ-ერთი წამყვანი იყო. შემდეგ კი Google-ის განახლება მოხდა. საიტმა Google-ის ტრაფიკის დაახლოებით 91% დაკარგა. წლების განმავლობაში დაგროვილი მიმოხილვები და მომხმარებლისთვის დახმარება ერთი ცვლილებით გაქრა, ხოლო მის ადგილს დიდი ბრენდები დაეუფლნენ. House Fresh-ი ჩაძირული აღმოჩნდა. ის მარტო არ იყო. ათასობით ჰაბი ბლოგი და პატარა დამოუკიდებელი კომპანია გაქრა. თითოეულ მათგანს ჰქონდა ცოდნა, რომლის ცოდნაც რირ და ამას უფასოდ უზიარებდნენ სხვებს. მათ იგივე ბედი გაიზიარეს. კარგი წელი, განახლება და შემდეგ კოლაფსი. ტრაფიკი უკეთეს წყაროზე არ გადასულა, უბრალოდ შეწყდა. ეს შემთხვევით არ მომხდარა. ეს იყო შეგნებული გადაწყვეტილება იმ კომპანიის მხრიდან, რომელმაც თავდაპირველად მათ მხარი დაუჭირა. თავი მეორე, წითელი კოდი. 2000 წლეულის განმავლობაში Google კითხვებზე პასუხის გაცემის ბიზნესს ფლობდა. ეს იყო ადგილი, სადაც ადამიანები მიდიოდნენ, როცა ინფორმაცია სჭირდებოდათ. Google ყოველდღიური ენის ნაწილი გახდა. შემდეგ 2022 წელს სან-ფრანცისკოში მდებარე სტარტაპმა გამოუშვა ინსტრუმენტი სახელად ChatGPT. მოულოდნელად, chatbot შეეძლო თქვენთვის პასუხის მიცემა მაშინვე. აღარ იყო საჭირო ლურჯი ბმულების სიაში ძებნა, უბრალოდ პასუხი. New York Times-ის მიხედვით, Google-ის ხელმძღვანელებმა შიდა წითელი კოდი გამოაცხადეს. ინჟინრები თავიანთი პროექტებიდან მოხსნეს. დამფუძნებლები, რომლებიც წლების წინ იყვნენ წასულები, შენობაში დააბრუნეს. ინფორმაციის ყველაზე დიდი სახელი მოულოდნელად აღმოჩნდა. შიში გასაგები იყო. საფრთხე შეეხო იმ ერთადერთ რამეს, რამაც Google გაამდიდრა. ეს იყო მარტივი პროცესი. თქვენ მოდიოდით Google-ში, Google კი სხვაგან გზავნიდათ. როცა მიდიოდით, Google რეკლამას გიყიდიდათ. მთელი სიმდიდრე იმ ერთ დატკაპუნებაზე იყო დამოკიდებული. Google მუშაობდა როგორც გზაზე განთავსებული გადასახადის ჯიხური, რომელიც თავად არ აუშენებია. რაც უფრო მეტ ადგილას გიგზავნათ, მით უფრო მეტს გამოიმუშავდა. შავებდა. სანძიებო რეკლამები Google-ისთვის გვერდითი ბიზნესი არ არის. ისინი ძრავაა და ეს ძრავა ეხლა იმ კომპანიაშია, რომლის ღირებულება თუ სანძიებო ჩვევა დაკარგე, ყველაფერი იწყებს შეფერხებას. ეს ინოვატორის დილემაა. დრონ გადარჩე, უნდა დაანგრიოს სწორედ ის, რამაც გაგამდიდრა. Google-ის ბიზნესი დამოკიდებული იყო იმაზე, რომ მომხმარებლები საძიებო გვერდს ტოვებდნენ. მომხმარებლები წყაროსთან უნდა გადასულიყვნენ. ამიტომ მიიღო გადაწყვეტილება. რომ დაემარცხებინა chatbot-ი, Google თავად უნდა გამختارიყო chatbot-ი. მან საკუთარი ბიზნეს მოდელი უნდა შეჭამა. ის შეინარჩუნებდა იმ ტრაფიკს, რომელსაც ადრეს ხვებს აძლევდა და ვებგვერდის ცოდნას უფასოდ აიღებდა. ხოლო ადამიანები, ვინც ამ ცოდნას ქმნიდნენ, არაფერს მიიღებდნენ. მესამე თავი, ფანჯრი და მყიდველი. 2023 წელს Google-მა გამოსცადა ახალი ფუნქცია, რომელსაც ეწოდება საძიებო გენერაციული გამოცდილება. 2024 წლის მაისში Google-მა ეს ფუნქცია AI Overviews-ის სახელით გაუშვა. მომხმარებლები სვამდნენ კითხვას და სანამ რომელიმე ბმული ჩაიტვირთებოდა, Google პასუხს ყუთში ზედანაწილში წერდა. ეს პასუხი იქნება იმ ვებგვერდებისგან, რომლებიც ქვემოთაა ჩამოთვლილი. ის მომხმარებელს პასუხს აძლევს მანამ, სანამ გვერდზე ქვემოთ ჩახედავს. ეს ხდება ყველაზე ბანალურ ძიებებზეც კი. თქვენ შეგიძლიათ გითხოთ, როგორ ამოიღოთ წითელი ღვინის ლაქა ხალიჩიდან. ნაბიჯები პირდაპირ გვერდის ზედანაწილშია მოცემული. თქვენ არასდროს ეწვევით იმ დასუფთავების ბლოკს, რომელმაც ეს ნაბიჯები შეიმუშავა. თქვენ მიიღეთ პასუხი. იმ ბლოგმა კი არაფერი მიიღო, მაგრამ ეს ყოველთვის სწორი არ არის. როცა პირველად გაეშვა, ხალხს ურჩევდა წაესვათ წებო პიცაზე.
სხვა მომხმარებელს კი ურჩია ყოველდღე პატარა ქვაეჭამა. ეს ფრაზები ძველი ხუმრობებიდან იყო აღებული, რომლებიც ისეთ საიტებზე იყო ნაპოვნი, როგორიცაა Reddit-ი. Google-მა ყველაზე ცუდი შემთხვევები სწრაფად გამოასწორა, მაგრამ ფაქტი ის იყო, რომ ხელოვნური ინტელექტი იღებს ტრაფიკს, სწორია თუ არა პასუხი. Pew Research Center-მა 2025 წლის მარტში ჩაატარა კვლევა, სადაც დააკვირდნენ 900 ამერიკელს ზრდასრულს, თითქმის 79000 ძიების განმავლობაში. როდესაც ხელოვნური ინტელექტის მიმოხილვა ჩნდებოდა, ჩვეულებრივ ვებგვერდზე გადასვლები 8%-მდე შემცირდა. ამ მიმოხილვის გარეშე ეს მაჩვენებელი 15% იყო. მიმოხილვები თითქმის 2-ჯერ ამცირებს დაწკაპუნების შანსს. ხოლო ტოპ შედეგისთვის სხვა კვლევები აჩვენებს, რომ ვარდნა შეიძლება კიდევ უფრო დიდი იყოს. ხელოვნური ინტელექტის მიმოხილვა ტრაფიკს ინაჩუნებს და საიტი არაფერს იღებს. ხალხი Google-ის დაცვას ცდილობს. მიმოხილვებში წყაროები მითითებულია, ბმულები პირდაპირ ყუთში ამოცემული. ასე რომ თითქოს ტრაფიკი მაინც მიდის. იმავე კვლევამ აჩვენა, რომ ადამიანები ხელოვნური ინტელექტის მიმოხილვაში მულს მხოლოდ 1%-ში აკლიკებენ და ეს განზრახაკეთებულია. უმეტესობა მიმოხილვებისა ერთდროულად 3 ან მეტ წყაროზე მიუთითებს. ასე რომ თითოეული ავტორის ხსენება მხოლოდ სკოლიომდე მცირდება, მაშინ როცა Google კითხავს იტოვებს. უფრო უარესია ნაკლებად ცნობილებისთვის. ბულები, რომლებზეც ნამდვილად აჭერენ, ძირითადად გადადის Wikipediაზე, YouTube-ზე და Reddit-ზე. სახელმწიფო გვერდები ბევრად უფრო ხშირად ჩნდება, ვიდრე ჩვეულებრივ შედეგებში. საინფორმაციო საიტები თითქმის არ იცვლება. ცალკეული ექსპერტული საიტი თითქმის არასდროს იღებს ამ ტრაფიკს. დიდი სახელები კიდევ უფრო იზრდება, პატარაები კი ქრებიან. ზიანი მხოლოდ დაკარგული დაწკაპუნებით ამთავრდება, ავრდება. რეზიუმეს წაკითხვის შემდეგ ადამიანები უფრო ხშირად უბრალოდ ხურავდნენ გვერდს. ისინი მთლიან მიმოხილვა ფაქტობრივად ბოლოს უღებს მომხმარებლის ცნობის მოყარეობას. ეს იშვიათი შემთხვევა არ არის. კვლევის დროს დაახლოებით ყოველი მეხუთე Google-ის ძიება აჩვენებდა რეზიუმეს. იმ კითხვებისთვის, რომლებიც იწყება ვინ, რა ან რატომით, მიმოხილვების 5 უმეტეს შემთხვევაში ჩნდებოდა. ეს სწორედ ის მომენტებია, როცა ვინმეს სწავლა სურს და სწორედ აქ არის, რომ ღია ვებ სივრცეს უკეტავენ. მეოთხე თავი, დიდი წმენდა. Google-მა საჯაროდ განაცხადა, რომ მისი განახლებები აჯილდოებს სასარგებლო კონტენტს ნამდვილი ექსპერტებისგან. ამბობს, რომ ზედაპირულ უსარგებლო გვერდებს მალავს. ეს არის დაპირება. 2024 წლის მარტის განახლებამ სხვა რამ გააკეთა. ძიების შემდეგ ძიებაში მან ექსპერტიზა ქვემოთ ჩაცია. მის ნაცვლად ფორუმის თემები ამოტივტივდა. ანონიმური Reddit-ის პოსტები და Quora-ს პასუხები სჯობნიან ადამიანებს, რომლებმაც წლები დაუთმეს თემის შესწავლას. თუ ჯამთელობის კითხვას ჩაწერთ, Reddit-ის თემა შეიძლება ექიმების მიერ შექმნილ საიტებზე მაღლა გამოჩნდეს. მილიონობით საათის ექსპერტული შრომა ერთი კვირის განმავლობაში პირველი გვერდიდან გაქრა, მხოლოდ იმიტომ, რომ აღიარება ცოდნას ჯობნის. მარტივად რომ ვთქვათ, რეიტინგი ხელფასია. სამუშაო, რომელიც მეცნიერებას ხსნიდა, მოწყობილობებს ასწორებდა და პროდუქტებს ამოწმებდა, გაქრა, რადგან სათმარისად მომგებიანი არ იყო იმ სისტემებისთვის, რომლებიც ყურადღების შენარჩუნებაზეა აგებული. ამ სიცარიელეს აუცილებლად უკეთესი პასუხები არ შეავსო, არამედ უფრო მიმზიდველმა პასუხებმა, თავდაჯერებულმა ვარაუდებმა, რომლებიც ხშირად მცდარია, მაგრამ ექსპერტიზას გასკავს. დროთა განმავლობაში გადამოწმებული ახსნები უკანა პლანზე გადაიწია, ხოლო ფორუმის სტილის სპეკულაციები წინ წამოიწია. ოფიციალური მიზეზი იყო ხარისხი, მაგრამ ეს სიმართლე არ იყო. Google-მა უბრალოდ იპოვა რაღაც, რაც უფრო მეტად სურდა. მეხუთე თავი, $60 მილიონ შემოღობა. 2024 წლის თებერვალში Google-მა Reddit-თან გააფორმა ხელშეკრულება, რომლის ღირებულებაც თითქმის $60 მილიონ შეადგენდა წელიწადში. იმ ხელშეკრულების გარშემო თვეებში Reddit-ის ადგილი Google-ის შედეგებში საგრძნობლად გაიზარდა. გარე ანალიტიკოსებმა გაზომეს, რომ Reddit-ის საძიებო ხილვადობა 2023 წლის ივლისიდან 2024 წლის აპრილამდე 14%-ზე მეტი პროცენტით გაიზარდა. Google-ში რეიტინგული Reddit-ის გვერდების რაოდენობა თითქმის გაორმაგდა, დაახლოებით 22 მილიონიდან გაიზარდა 51 მილიონამდე. საიტი, რომელსაც ადრე ადამიანები აქტიურად არიდებდნენ თავს, გვერდზე ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამარჯვებულად იქცა. ზოგიერთი მონაცემით ის გახდა მეორე ყველაზე ხშირად მონახულებადი საიტი Google-ის ძიებიდან ქვეყანაში, ხოლოდ Wikipedia იყო უფრო მაღლა რეიტინგში. Reddit-ი ახლა ყოველ თვე 100 მილიონ ძიების დაწკაპუნებას იღებს. სანაცვლოდ Google-მა მიიღო საუბრების უზარმაზარი ნაკადი თავისი ხელოვნური ინტელექტის გასაწვრთნელად. Reddit-ს ღია ინტერნეტში ყველაზე დიდი რაოდენობა გნობა ჰქონდა დაგროვებული. ის პოსტები, რომლებმაც მისი მოდელები გაწვრთნეს, ძიების ზედა ნაწილში აღმოჩნდნენ. ერთმა გადახდამ ერთდროულად მოიტანა როგორც სასწავლო მონაცემები, ასევე მთავარი გვერდი. შემდეგ ყველაფერი კიდევ უფრო მზაკრული გახდა. Reddit-მა თითქმის ყველა სხვა საძიებო სისტემას აუკრძალა თავისი გვერდების წაკითხვა. მხოლოდ Google-ი დარჩა. Reddit-ის თითოეული პოსტი და კომენტარი ჩაიკეტა და გადაეცა იმ კომპანიას, რომელსაც ყველაზე დიდი ანაზღაურება ჰქონდა. Reddit-მა მოგვიანებით მსგავსი შეთანხმება OpenAI-ზე გაყიდა, სავარაუდოდ $70 მილიონ. ამ გარიგების მიღმა მყოფთათვის ეს იგივეა, რაც გაძევება სხვა სახელით. პატარა ბიზნესებს ან შემოქმედებს არ შეუძლიათ Google-ს $60 მილიონ მონაცემების ნაკადი მიაწოდონ. ამიტომ ისინი გარეთ რჩებიან. საიტები, რომლებმაც Reddit-ის თემები შექმნეს, არაფერს იღებენ სანაცვლოდ, მაშინ როცა თავად თემები უფრო ხილული ხდება. პატარა ბლოგი ატარებს ორიგინალურ კვლევას. Reddit-ის მომხმარებელი მასზე მულს ატენებს და ყურადღება სხვაგან მიედინება, სანამ ბლოგი ნელ-ნელა არ მოკვდება. ფაქტობრივად, ცუდომას ფასი აქვს.
მეექვსე თავი 2 ბილიონ დოლარიანი გადაშენების მოვლენა. ციფრული მედიის კომპანია Raptive-მა მოდელირება გაუკეთა Google-ის AI-ით გენერირებული შარირებული შეჯამებების გავლენას და დაადგინა, რომ გამომცემლებს შეიძლება წელიწადში დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი დაუკარგოთ სარეკლამო შემოსავლებში. დაზარალებულ ვებგვერდებს შეიძლება ტრაფიკი 20-დან 60%-მდე შეუმცირდეთ. ეს ისეთი ციფრებია, რომელსაც არც ერთი ბიზნესი ვერ გაუძლებს. მალე ამის შემდეგ Raptive-ის ინოვაციების ხელმძღვანელმა მარკ მაკოლუმმა ეს ციფრები გადახედა. მისი აზრით 2 მილიარდი ეხლა უკვე მინიმალური ზღვარია. ეს საკმარისი კაპიტალია, რომ თითქმის ყველა მსხვილი ციფრული რედაქცია ASS-ში დაინგრეს. არც ერთ მათგანს არ აქვს საკმარისი გამოწერები, რომ ეს დარტყმა შეამსუბუქოს. ადგილობრივი გაზეთები, საგამოძიებო ჯგუფები და მცირე ნიშური გამომცემლები პირველები დაზარალდებიან. მათ არ აქვთ ბალიში, რომ ეს შეაჩერონ. არ არსებობს დიდი გამოწერების ბაზა, რომელიც ამდენი დანაკარგის გადატანას შეძლებს. რაც ამას კიდევ უფრო ამძიმებს, ისაა, რომ სამუშაოს შესრულების ხარჯი რეალურად არ იცვლება. გამოძიებას მაინც თვეები სჭირდება. ლაბორატორიული ტესტებიც ისევ ფულს ღირს. რეპორტაჟი მაინც გულისხმობს მოგზაურობას, დროს და იურიდიულ გადახედვას, ყველაფერს. მაგრამ თუ ტრაფიკი ხრება, დაფინანსებაც ხრება მასთან ერთად. ხელოვნური ინტელექტის ძიებები ახლა ართმევს ციფრული მედიის გუნდებს ერთ-ერთ ბოლო გზას, რომლითაც მათ შეუძლიათ ფულის შოვნა. ეს მხოლოდ ამერიკული პრობლემა არ არის. გერმანიაში ხელოვნური ინტელექტის მიმოხილვები ახლა ყოველთვიურად 100 მილიონ კლიკს ართმევს გამომცემლებს. ეს იგივე მანქანაა, რომელიც ყოველ ბაზარზე, სადაც Google მუშაობს, ეცა და იმავე შედეგს იძლევა. Google-ს ეს ყველაფერი არ გამოეპარება. ის ხედავს ტრაფიკს და კითხულობს იმავე პრეტენზიებს, რასაც ყველა სხვა. თუმცა ის მაინც აგრძელებს. ეს არის მსხვერპლი, რომლის გაღებაც კომპანიას სურს. მეშვიდე თავი, ინოვატორის მკვლელობა. Google ამას არც სიძულვილისგან და არც სიბრიყვისგან არ აკეთებს. ის ამას შიშის გამო აკეთებს რეთებს, რომ არ წააგოს. ის სიცოცხლისთვის იბრძვის. მისი კონკურენტები, OpenAI, Microsoft და Perplexity, ყველა ცდილობს გააკონტროლოს, როგორ იღებენ ადამიანები ინფორმაციას. OpenAI-ს აქვს ChatGPT, Microsoft-ს აქვს Copilot, Google-ის პასუხია Gemini. მან ზოგადად გამოუშვა AI რეჟიმი, რომელიც სრულ დიალოგებში პასუხობს. მილიარდობის დოლარით და კომპანიის მომავალი დამოკიდებულია შედეგზე. ღია ვებგვერდი Google-ის ეკოსისტემაში პარტნიორის როლს ასრულებდა. გამომცემლები ქმნიდნენ კონტენტს, Google ეხმარებოდა ხალხს მის პოვნაში და ტრაფიკი უკან ბრუნდებოდა წყაროსთან. ეხლა ეს ურთიერთობა შეიცვალა. ვებგვერდი პარტნიორზე ნაკლებადაა და უფრო ნედლეულად იქცა. ეს არის უსასრულო მარაგი ადამიანების მიერ დაწერილი მასალის, რომელიც შეიძლება შეიწოვოს და დააბრუნოს ისე, რომ მკითხველი არსად გაგზავნოს. დამოუკიდებელი გამომცემლობის განადგურება აუცილებელი მიზანი არ არის. ეს არის შედეგი სხვა მიზნისკენ სწრაფვის. Google-ს არ ქონდა მიზნად ვებგვერდის განადგურება, მათ სურდათ კონკურენცია. 2024 წლის აგვისტოში ფედერალურმა მოსამართლემ დაადგინა, რომ Google-ს არაკანონიერად ქონდა მონოპოლია საძიებო სისტემაზე. სანქციები რბილი იყო. Google-მა შეინარჩუნა თავისი ბრაუზერი, დაევალა ზოგიერთი მონაცემის გაზიარება და რამდენიმე ექსკლუზიური შეთანხმების შეწყვეტა. ბუნებრივია, Google ასაჩივრებს ამ გადაწყვეტილებას. მონოპოლია, რომელიც Google-ს ქონდა, არაკანონიერად ჩაითვალა, მაგრამ პრაქტიკულად უცვლელი დარჩა. თუმცა Google-ის გეგმას ფატალური ნაკლი აქვს. მას სჭირდება ადამიანური ცოდნის უფრო სწრაფად თანთქმა, ვიდრე წყაროს გაანადგურებს. თუ ეს წყაროები დასუსტდება, ნაკლები დარჩება ასაღებად. შედეგად ჩნდება ჩაშენებული პარადოქსი. Google თავის კუდს ჭამს, როგორც გველი. მერვე თავი, მკვდარი ინტერნეტის სპირალი. როდესაც ვებგვერდები კარგავენ ტრაფიკს, ისინი კარგავენ შემოსავალსაც. როცა შემოსავალიც ხდება, ისინი ამცირებენ მასშტაბებს ან თლიანად იხურებიან. ამაზე აგებული სისტემები უბრალოდ არნელდებიან. ისინი იწყებენ ყველაფრის წაღებას, რაც დარჩენილია. ეს ნიშნავს, რომ Google-ის ხელოვნური ინტელექტი იძულებულია გაწვრთნას იმ კონტენტზე, რომელიც მისნაირი სხვა სისტემების მიერაა შექმნილი. ეს არის ნელი ლპობა, რომელიც იწყება მაშინ, როცა სისტემა სწავლობს ასლებიდან. ყოველი ახალი ვერსია კიდევ უფრო შორდება სიმართლეს. შეცდომები გროვდება, იდეები ვიწროვდება და ადამიანის საზროვნება ერთფერონდება და მხოლოდ ფერმკთალ მსგავსებად იქცევა იმისა, რაც ადრე იყო. პასუხების ძრავა, რომელიც საკუთარ საკვებს ჭამს, ბოლოს სათქმელს ამოწურავს. დაახლოებით 30 წლის განმავლობაში ნებისმიერს, ვისაც რაიმე სათქმელი თონდა, შეეძლო ეს მსოფლიო ომისთვის გაეზიარებინა. თუ მართალი იყავი, ხალხი შენ გიპოვიდა. ცნობის მოყარე მომხმარებელს შეეძლო ექსპერტისგან ესწავლა პლანეტის მეორე მხარეს. პატარა მაღაზიას პოულობდნენ იმიტომ, რომ კარგი იყო და არა იმიტომ, რომ დიდი იყო. ეხლა ინტერნეტი ივსება გვერდებით, რომლებიც ხელოვნური ინტელექტის მიერაა დაწერილი და სისტემის მოტყუებისთვისაა შექმნილი. ნამდვილი ხმების პოვნა ყოველ წელს უფრო რთული ხდება და იწყე ფიქრს, ნამდვილად დაწერა თუ არა ის, რასაც კითხულობ ადამიანმა. ეჭვი და ცინიზმი ნორმად იქცა, მაგრამ ასე არ უნდა იზრდებოდეს და ვითარდებოდეს ადამიანური ცოდნა. ეხლა ცნობის მოყარეობას შუამავლები და ფასიანი ცდომის შეზღუდვები მართავენ. საერთო ბიბლიოთეკა იკეტება. ასე ეხლა WebGuards მისთვის პირდაპირი შეტევის გარეშე, უბრალოდ წვეთით ადამიანების გაგზავნას, მაგრამ წინააღმდეგობა უკვე იწყება. გამომცემლები ერთიანდებიან, რომ მანქანები პირდაპირ შეცვალონ. მარტივი ლიცენზირების მოდელი მუსიკალური ინდუსტრიის ნაცნობ მიდგომას ეყრდნობა. რადიოს მოუწია სიმღერებისთვის გადახდა დაეწყო და ახლა იდეა იგივე ლოგიკა გავრცელდეს AI სისტემებზე, რომლებიც ვებ კონტენტს მოიხმარებ. თუ ვეღარ გადარჩები მხოლოდ დაწკაპუნებებზე, თავად ნამუშევარზე ცდომას ხედი. ახალი ამბების საიტები, ავტორები და მცირე გამომცემლები ამ იდეის სხვადასხვა ვერსიას ცდიან. თუმცა ეს შეიძლება საკმარისი არ იყოს, რადგან უფრო ღრმაზიანი მხოლოდ ფინანსური არ არის.
საქმე არც იმაშია, რომელი ვებგვერდი გადარჩება და რომელი არა. ეს უფრო ფუნდამენტური რაღაცის შესუსტებაა. კავშირის, როცა რაღაცას იცნობ და მას ღიად აზიარებ. შესაძლოა Google-მა მართლაც მოიგოს ეს რბოლა, მაგრამ შედეგი შეიძლება იყოს სამყარო, სადაც ნაკლები ცოდნაა. ეს ერთადერთი გზა არ არის, როგორაც Google ანადგურებს ვებ-სივრცეს. AI ნაგავი სულ უფრო მეტად იპრობს თქვენს საძიებო გვერდს. გაიგეთ მეტი და დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოთ Google-ის გამოყენება. ან უყურეთ ამას.